ჩვენი დროის ერთ-ერთი ყველაზე ამოუცნობი ფენომენი საიდუმლო, ბერმუდის სამკუთხედი. ეს არის დედამიწაზე ერთ-ერთი ყველაზე გასაოცარი და საიდუმლო რაიონი ატლანტიკის ოკეანეში, რომელშიც თითქოს და ხდება საზღვაო და საჰაერო გემების მისტიური, იდუმალი გაუჩინარება. რაიონი შემოსაზღვრულია ფლორიდიდან ბერმუდის კუნძულამდე, შემდგომ პუერტო-რიკომდე და უკან ფლორიდამდე ბაჰამების გავლით. გადმოცემის თანახმად, ბერმუდის სამკუთხედის ისტორია ჯერ კიდევ მე-15 საუკუნიდან, 1493 წლიდან კრისტოფერ კოლუმბის მოგზაურობიდან იწყება. კრისტოფერ კოლუმბი იყო პირველი მოგზაური, რომელმაც გაიარა სარაგასის ზღვა და ბერმუდის სამკუთხედი 1492 წელს. მისი გემის სანტა მარიას ჟურნალი მოგვითხრობს კომპასის ისრის უცნაურ ქცევაზე, ცისა და ზღვის უჩვეულო ნათებაზე. ყოველი გაუგებარი მოვლენა მეზღვაურთა შორის იწვევდა შიშს. ამ უჩვეულო მოვლენების შესახებ ჭორი მალევე გავრცელდა მეზღვაურთა შორის და სულ მალე ატლანტიკის ამ რაიონმა შეიძინა უჩვეულო და საიდუმლო რეპუტაცია. დღემდე ბერმუდის სამკუთხედში გაუჩინარებულია 1000-ზე მეტი თვითმფრინავი, წყალქვეშა ნავი და გემი. დღემდე დაკარგულად ითვლება 1000-ზე მეტი ადამიანი. ბერმუდის სამკუთხედთან დაკავშირებით ყველაზე ცნობილ შემთხვევას წარმოადგენს ევენჯერის ტიპის 5 ბომბდამშენ ტორპედოსანის რგოლის გაუჩინარება. ამ თვითმფრინავების აფრენა მოხდა 1945 წლის 5 დეკემბერს ამერიკის შეერთებული შტატების სამხედრო საზღვაო ძალების ბაზიდან, ფორტ ლოდერდეილში. ისინი უკან არ დაბრუნებულან. მათი ნამსხვრევები ჯერაც ვერ იპოვეს. ბერლიცის თანახმად, 14 გამოცდილი პილოტისგან შემდგარი ესკადრილია საიდუმლო მიზეზებით გაუჩინარდა ჩვეულებრივი ფრენის დროს ნათელ ამინში, 7 ზღვის თავზე. ასევე ცნობილია, რომ ბაზასთან რადიო გადალაპარაკებებისას პილოტები თითქოს და საუბრობდნენ სანავიგაციო მოწყობილობის აუხსნელ გაფუჭებისა და უჩვეულო ვიზუალური ეფექტების შესახებ. შეტყობინებები საკმაოდ შოკის მომგვრელად ჟღერდა. ჩვენ ავარიული მდგომარეობა შეგექმნა, ეჭგარეშია კურსავსით. ვერ ვხედავთ მიწას, მიმეორებ, ჩვენ ვერ ვხედავთ მიწას. ისიც კი არ ვიცით საით არის დასავლეთი, ვერ ვხედავთ მზეს, ოკეანეც უცნაურად გამოიყურება. ნისლი, თეთრი ნისლი, არ გამოვხებთ, ყველაფერი ისე ჩანს, თითქოს სამყაროდან გადიხართ. რა ან ვინ დაინახა ლეიტენანტმა ტეილორმა სიცოცხლის უკანასკნელ წუთებში საიდუმლოდ დარჩა. თვითმფრინავში მჯდარ 14 ფრინავს უკან დაბრუნება არ ეწერა. ეს უცნაური ადგილი კოშმარულ სიზმად რჩება იმ მეზღვაურებისა და მფრინავებისათვის, ვისაც ბერმუდის სამკუთხედი გადაუკვეთია. მკვლევართა ნაწილი ამ მისტიურ ადგილს უკავშირებს 10,000 წლის წინ ატლანტიკის ოკეანეში ჩაძირულ ქალაქ ატლანტის, რომელიც ამ მონაკვეთის ფსკერზე უნდა იყოს ჩაძირული. პლატონის მოსაზრებით, ქალაქი ატლანტისი საოცრად განვითარებული იყო არქიტექტურული თვალსაზრისით და სხვა ქალაქებთან შედარებით ცივილიზაციის მაღალ დონეზე იყო აყვანილი. იგი სიმდიდრისა და კულტურული განვითარების ეპიცენტრს წარმოადგენდა. ამიტომ, საზოგადოების აზრით, ქალაქი ატლანტისი სწორედ ატლანტის ოკეანეში უნდა ჩაძირულიყო. საზოგადოება ამ ორ ფენომენს, ატლანტის ოკეანესა და ბერმუდის სამკუთხედს, სწორედ საიდუმლოებით მოცული ისტორიების გამო უკავშირებს ერთმანეთს. მეცნიერების აზრით, ერთ-ერთი მიზეზი ბერმუდის სამკუთხედის უარყოფითი გავლენის მაგნიტური ველია, რომელიც ამ რაიონში განსაკუთრებით ძლიერია. დაკვირვების ფონზე ნათელი ხდება, რომ ბერმუდის სამკუთხედის ტერიტორიაზე კომპასის ისრები სწრაფ რხევას იწყებენ, სანავიგაციო მოწყობილობა კი ნორმალურად ფუნქციონირებას წყვეტს. ამის მიზეზი ისაა, რომ ბერმუდის სამკუთხედი ერთადერთი იშვიათი რეგიონია, სადაც გეოგრაფიული ჩრდილოეთი და მაგნიტური ჩრდილოეთი ერთმანეთს ემთხვევა, რაც თავის მხრივ ელექტრომაგნიტურ შტორმებს იწვევს. სწორედ მათი მიზეზით გამოწვეული ძლიერი მაგნიტური ტალღა ხდება მიზეზი ასობით გემისა და თვითმფრინავის გაუჩინარებისა. ცოტა ხნის წინ კიდევ ერთი რეალური მოსაზრება გაჩნდა. შესაძლოა ბერმუდის სამკუთხედის მისტიურობა ჭარბი რაოდენობით მეთანის აირის შედეგია. თეორიის მიხედვით, ოკეანის ფსკერიდან ამოსული აირი ბუშტად გარდაიქმნება, იზრდება, ზედაპირზე მიიწევს და იქ ფეთქდება. ამის შემდეგ აირი ჰაერში ადის. მეთანის ბუშტი წყლის სიმკვრივეს ამცირებს, რის გამოც ხომალდი ვეღარ ახერხებს წყალზე გაჭირებას და იძირება. ამ გიგანტურ ბუშტს თვითმფრინავის ჩამოგდებაც შეუძლია.
პირველი ფაქტი 1840 წელს დაფიქსირდა, როდესაც ბაჰამის კუნძულების დედაქალაქ ნასაუს პორტთან იალქნიანი ხომალდი როზალი აღმოაჩინეს. ხომალდზე იალქნები აღმართული იყო. მასზე აღჭურვილი ყველა აპარატურაც ხელუხლებელი. თუმცა მასზე არც ერთი ეკიპაჟი არ იმყოფებოდა და მათ კვალსაც ვერსად მიაგნეს. უამრავი ჰიპოთეზის მიუხედავად, ბერმუდის სამკუთხედის მისტიურობა კვლავაც ამოუცნობია და გაუჩინარებული ვერტმფრენებისა და ხომალდების საიდუმლო ისევ საიდუმლოდ რჩება. მისტიკური ბერმუდის სამკუთხედის საიდუმლოს ამოხსნას მეცნიერები კვლავ ცდილობენ, თუმცა ატლანტის ოკეანის ამ მონაკვეთზე მგზავრობას დღემდე ყველა ერიდება.